ეს ალმები ზისფასホテルა მაყურებლებო ჩვენ ვართ გადაცემაში კსაგასაღართან დღეს ჩვენ გვინდა ვისაუბროთ საკითხზე რომელიც ეხება თის მსახურებას ეს არის უთავრესი ქრისტიანის მოწოდება და აი ამ მსახურების ქრისტიანული მსახურების ერთ-ერთი ცენტრალური საკითხი ეს არის წმინდა ზიარებასთან მიახლება ჩვენ ვიცით რომ ზიარებასთან დაკავშირებით არცელოს გარკვეული ა ფორმა თუ როგორ უნდა მივიახოთ, როგორ უნდა მოვემზადოთ ამას წინოსტრებს ახსარება გარკვეული სახით მარხვა თუმცა ვერ ხვდებით დღეს სხვა და სხვა მიდგომებს და გარკვეული განსხვავება სხვა და სხვა ეკლესიაში ამასთან დაკავშირებით არსებობს სხვადასხვა პრაქტიკა აი მ საკითხების შესაძერებლად და განსამარტად ჩვენ დღეს სტუდიაში მოვიწვიეთ დეკანოზი ლონგინო სვარიშვილი საქართველოს საპატრიარქოს სასულიერო აკადემიის კანონიკური სამართლის კათედრის გამგე. მამა ლონგინოს მოგესალმებით. მოგესალმებით მამო. მადლობა მოწვევისთვის. მადლობა რომ მობრძანეთ. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, იმიტომ რომ ჩვენ დებით სხვადასხვა მოძღრის შემთხვევაში სხვადასხვა მიდგომას და მოძღმე ადამიანებში ძალიან ბევრ კითხვას იწევს ეს. საკითხები არის მრავალფეროვანი რაც უკავშირდება ზიარებას. დაწწებული იქიდან რომ შეიძლება სხვა თაძარში, არა იმ თაძარში, სადაც მოძღარი ყავს, სხვა თაძარში მოხვდეს მრეული და კონდესტავის მოძღრის კურთხევა ზიარებისთვის იქ მიიღებენ თუ არა და აზიარებენ თუ არა ამ საკითხი დაצებელი დამთავრებელი იმით რომ სხვადასხვა მოძღვარ შეიძლება სხვადასხვა შეხედულება კონდეს თუ როგორ მოამზადოს რეული ზიარებისათვის აი რა ჩარჩოებში შეიძლება ეს მიდგომები არსებობდეს და რა განსაზღვროს აი ამ ამათუი მიდგომას თქო დავიწყოთ ზოგადად მიმოხილოთ აი ზიარების შესახებ, არსიამ ზიარებისა, ძალიან მოკლედ რომ მერეს ყველაფერი მოvastrot სხვა საკითხებში. დიახ, მამო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ეს ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალური საკითხია مرضмони ადამიანის ცხოვრებაში და მით უმეტეს ჩვენს ეკლესიაში, ზიარებასთან დაკავშირებული საკითხები, თქოე. რა თქმა უნდა, ოპეროის სკოლისე ორიოდეს ციკwrit საჭირო მიუხედავად იმისა, რა ხა რა თქმა უნდა, მორწმუნი ადამიანები გასნობიერებია, როცა ეზიარება, რო რა არის ზიარება მისთვის და რა მშნილობის მატარებელია მის სულიერ ცხოვრებაში, მაგრამ აი სწორედ ეს ციკwrit მინდა ამაზე ყურადღება გავამახვილო თამაზეც რომ როგორც მინდა მომები განვარტავენ, როგორც ეს საეკლესიო კანონებშია ასახული და რასაც ზოგადად ეკლესია გვასწორებს და რაც ყველაზე მთავარია, სახარება რას გვასწორებს ზიარებაზე, სათავე საიდან იღებს იონისა ხარების მე6 სათავში მაცხორე პირდაპირ ამბობს აი ამ სიტყვებს რომ ის ვინც არ შეჭამს ჩემს ხორცს და არ დაרוს ჩემს სისხლს ას ჩემთან წილი არ ეკნებ. და ვიცით ხო იქ რომ ბევრი ადამიანები თქვა იუდეველები და სხვა ადამიანები პირდაპირ გაგებიდ გაიგეს და ეგონათო მაცხორმა ჰანიბალიზმისკენ ანოკასიჭამიობისკენ მოუწოდა და ამს გამო დაბრკოლდნენ. ან ფაქტობრივად მაცხორმა განსაცხორა ზიარების მნიშვნელობა მორწმენე ადამიანის ხორებაში რომ საერთაიი მაქსიმალ ხსერებელსაც აქვს ესეთი თავის ერთ ერთ ნაშრომში რომ ზოგადად ქრისტიანი ადამიანი მოწოდებულია გამრჯობისაკენ გამრჯობისათვის ადამიანისთვის მიცემულია სხვადასხვა საშუალებები თქო რა წლი სხვადასხვა სახის თო სათნოებები ლოსო марხო მოწალების გასწევა მაგრამ ყველაზე მეტად რითაც ადამიანი შეიძლება ითქვას რომ ღმერთთან თანაზიერებაში შედის მადლის მიერად და გარდაც გამრჯობა ხდება ადამიანის ეს არის სწორედ ქრისტეს ხორცისა და სისხლის ანუ წმინდა ზიარების მიღება. ანუ ეს არის საიდუმლოთა საიდუმლო და აქენა გამოდინარია ის უყოფილი ქრისტიანათ როიც ოდებოდეს ადამიანები მისთვის არის აუცილებელი, რა თქმა უნდა პერიოდულად წმინდა ზიარების მიღება. ისე რომ ეს ჩვენ ვიცით რომ თავად მასხორმა განსაზღვრა წმინდა ზიარება საიდუმლო ერობის დღეს და თავის მოციქულებს კიდევ გაუმეორა რომ შესაძაც პური მიეწواد ეს ხერა რომ ეს არის ხორცის შემი ახლი აღთქმისა განდერ ხელეთ კონფესის მისატევებლად შედვათა რასაც ჩვენ წირძოსაც ვიმეორებთ და შემდეგ უკვე სასმისი მიეწواد ღვინით რაზეც უფრო ეს არის ჩემი სიხლი ახლის სათქმისა თქვენ ის დამრავალთა ჩვენ გათხებული მისატევებლად შედვათ და ამას ყოვთვით სამარადისოთ მოსახსენებელად ჩემდა ასე ვთქვა აი მდღიდან უყოლებული რაც მართლმადიდებელი ეკლესია დაფოცნა და არსებობს ე წმინდა ევქარისტია ზიერების საიდუმლეს ასე ვთქვა უწოდოთ აღესრულება ეს არის ცენტრი ქრისტიანული სწავლების და ლიტურგიული სწავლების, რაც რა თქმა უნდა გაგრძელდება მეორედ მოსვლამდე. აქنا გამამდინარი ყოველი ადამიანი, რომელიც დაკავშირებული ეკლესიასთან, თრუბეკლესიის წევრად, აუცილებელია, რომ შეძლებს და გარდა ხშირად მიიღოს ამ საიდუმლოს ну да виходет, что زيареба дадგენილია, როგორც სამუდელობებისათვის, ისე ერის ადამიანებისათვის. ეს არის ყოველისთვის, ასე თქვა, განკუთვნილი მსხერპლი, კრისტემ თავისი თავი ყოველ ადამიანისათვის გაიღო მსხერპლად. ამიტომ იქ, ასე თქვა, აა რაიმე რასობრივი, ან თქვა, რაიმე, ასე თქვა, სტატუსობრივი შეხოობის დაწესება, არ შეიძლება, თქვა, შეიძლება ხშირად ეზიაროს, ან არ შეიძლება ხშირად ეზიაროს. ხშირი ზიარება ყოველისთვის არის დადგენილი, როგორც სამუდელობებისთვის, ისემレულისთვის. ახლა ეს ზიარების ეს ნაკილი დაფუძნება და შინაარსის შესახება მეტნაკლებად რეულმა მეტნაკლებად უკეთესად ითქის არ მინდა დითხარ შევჭერდეთ ამაზე გადავიდეთ სპეციფიკაზე თქოთ ჩვენ ხედავთ რომ ზადება სჭირდება იმას რომ ადამიანი მიიღოს ზიარებას არ შეიძლება უდიერად მიიღოს ადამიანი ზიარებას და აი რა პრაქტიკები არსებობს და რატომ ჩამოყალიბდა ესა თუის პრაქტიკა? რატომ არის ესეთი ბრავალფეროვანი? მიდგომა ზოგი ამარხულებს, ზინას ზარ, ზოგი სასულიერო პირი თვლის, რომ უფრო სუბუქათ არის შესაძლებელი ზიარებისთვის მომზადება და აი ამგვარი განცხობებების შეხვედრები საუბრებს დღე რაჭა ხაბაზიარებისათვის ზადებას, ნუ ბონობრივი არადგანაც ეს არის განსაკუთრებული სიწმინდე ეკლესიაში. მორწმუნი ადამიანი, ასე თქვა, შეძლებს დაგوارად განსაკუთრებულად ემზადება წმინდა ზიარებისათვის. ოპერა სკოლის უნდა ითქვასო, ჩვენ ვიცით ჯერ კიდევ საქმე მოციქულთადან და სამოციქულო სწავლებიდან რომ ლიტურგია საღამო სტარდებოდა, ანუ დღის ბოლოს ja ig jer eseti mkatsri tsina pirobebi da motkhovnebi ari qoda tsesebuli guris tes dges ari gansazguli tkvat ro uzmuze unda mikhvide specialuri lotsobi unda kondes sakitkhouli sagamos lotshebs unda daesro meri liturgiazze unda mikhvide liturgias daesroda tkvat ro meri aghsareba unda kondes chabarebuli da tkvat amis mere sheileba ro adamiani eziaros ანუ პირ თავი პრინციპიო არ გამოკვეტოთ თავდაპირველად 100 აერი ყავდაპირველად სააღმოს ჩოულებიواد შედებოდნენ წერობაზე ხო მაქსიმალურად ახლოს იმევერებდნენ საიდუმლო წერობის მოვლენას დიახ, მამო, აი ეს, მაგალითად ეს ლიტურგია, რა თქმა უნდა, მოცულობაა და ის ფორმა. უბრალოდ ლიტურგია ყოველთვის არსებობდა. უბრალოდ იმ ფორმით არის ყოველთვის და ფორმითაც დღეს გაგვაჩნია. ანუ რა წამი და ანუ ეს ზიარები საიდუმლოს ეყრება საფუძველი იმ წამიდან არსებულ ლიტურგიული სახურება. მე ვამბობ, იმ ფორმებით არის არსებობდა და რაფორმებითაც ეს დღეს არის დადგენილი, რომ წინა საღამო თქვა ოხრისა და სისხლის მოსვატარდება და მე რადგან დღეს ლიტურგიას თავისი ასე თქვა მშულობა გაჩნია, ხო არის ჯერი პროસ્კომيديا, მე რეკატაკმელთალი ტურგი რომ არის თა ალიტურგია და ბოლოს ესევქარისტული კანონი. ჩვენ ვიცით უძველე ლიტურგები ჳრად მოკლე იყო და ასე შემდეგ და აი პირველი თეოლოგიური მსახურები შეესხაებ თქვა სწნობისი ძველი ადრეული პერიოდის მამები, როგორის არის თქვა იუსტინე ფილოსოფოსი და კლიმენტი რომელი თავის ეპისტოლებში წერია რომ ცივილითა და თქმოდა საგალობები, ან ეს ფსალმთა საგალობები იყო, ეკითხულობდნენ როგორც ნაწილ ძველი თქმიდან, შემდეგ ეკითხულობდნენ ახალი თქმიდან სამოციქულო სახარებას. мери კიდე გარკულ ोच्चებს ამობდანngModel და ამიშენდებოდა უკვე ზიარება მორწმუნეების. სხვა და შორის აი ბასილი დიდი თავის 91 კანონიკურ ეპისტოლეში ამბობს რომ ეკლესიაში არსებობს ორი ესე თქვა გადმოცემ არის წერილობითი და არის ზეპირი. და ის ამბობს რა ის თორეთ ეს ლიტურგიული მსახურება როგორ სულდებოდ ეს ზეპირ სიტყვა და ეცემოდა სასულირო პირეს სასულირო პირidan ეს არისო წერილობითად აფიქსირებული. ანუ ის ცირითაディ საიდიმულო შები რითაც ეს საიდიმულო აღესრულება და ამის მიზნездеცაც განმარტავს რომ თქვა ეს საიდიმულო თემო გადაეცემოდა თაობიდან თაობას რომ თქვა სხვადასხვა თულოთ განწყობილ ადამიანებს ეკლესიის ადმინი რომ ეს არ შეერიყונה თან ამისი პროფანაცი არ მოეხდინათ და ასე შემდეგ გამოგვიანები თუ კი ამისი წერილობითი ფიქსიაციაც коеხდება და შენი ცერე დიოტოლოგიური მსახურების საბოლოო რედაქტირება მოიხდინა ივანე ოქროპირმა და შემდეგ ბასილი დიდმა რომ თა ლიტურგიები დღემდე პრაქტიკაში გამოიყენება და შეიძლება თქვენ სტელი მართ მადილბლორის სამყარო ჩვენთან მოორი დიდი მამის რედაქტირებული ლიტურგიას აღასრულებს და აი ამ რედაქციით ჩვენ დღეს ღობით სარგებობთ. მაგრამ ზავრიც აი შემდეგ უკვე სოფლო კრებების პერიოდში ჩვენ უკვე ხდება გარკვეული მოთხოვნები, ანუ რა წინა პირობებია საჭირო რო ადამიანია ზიაროს. უკვე შესაძს ეკლესიის დევნა თავსდება და ეკლესიას წნარი ცხოვრების საშუალება მიეცსა. იქნ endlam liturgiulm saxhurebis format si ișuava, ta eclesiam șelibea tcuas tavisi saxhuro tipikoni șeșuava. Ca manabe tu devnashi epo da katakombashi idi oda ghameșua ghamisas da gas nachevari saatitebosuloda ziarabul ico, uco eclesias meothes saukuni da sva asetkvat realobashi aghmoșta da mas meti gakhaneba miesarimo da pompezuri gakh. Dia da șeșuava saxhvisaxhuro tipikoni. Matshuri liturgiuli msaxhurebats. Da chuan vitit ro uco meothes saukuni da გფიქსირდება, რომ ლიტურგიამ გამდინაცვლა დილის საათებში დაწესდა მისი ახსრულება. ეს კანონებშიც არის ასახული. და ერთ ძირითადად ორი წინაპირობაა დასახელებული. რა წინაპირობაში მაგმა ყოფილებდეს მსურმუნე რომ თქვა ეზიაროს. იქ ერთი წერია რომ უნდა იყოს ამარხულები, ამასაც გამარტავ რაიგुलिस ხმება, რომ მარხვა შეგურის ხმება, არა პირდაპირ გაგებით მარხვა, თქვათი მარხვის დღეებში ოსა ჩვენ მარხულოთ. არამედ უზმოზე ყოფნა. про всякий уже морз군요 адамები наჭამი აღარ და მისულიყო زيარებას. ასე თქვა ჯობდა რომ პირველად ასე თქვა მარაფერი არ მიიღო მას زيარებამდე. მაშინ როცა ჩვენ ვიცით რომ 25-ე ას მოთხונה ჯერჯერობით არიດგადა პროблематиკული საყვადუროს კიდევ ზოგი მტრალისკი მოდისოდა ძალიან უდიერად ეს ზიარებაო და ეს არასწორი არისო. აკენა გამოდინარე ეკლესიამ იმისათვის რომ თქვა ეს მეტი კრძალვა და ეწესებინა, анатомас თქვა ეს უზმოზე ყოფნა და ეწესა რომ ნამარხულები იყოს ადამიანები. და ამიტომაც დილის 7:00-ზე გადმოიცნდა ლიტურგია. ეს არის თქვა ეს პირველი ძირითადი მოთხონა, რაც ჩვენ კანონებში გვხვდება. გარკვეულად რა თქმა უნდა, ლოცვითი მზადებაც არსებობდა და ხტისა ხურებაში დასწრებას, მაგრამ ეს კონკრეტულად არ არის განსაზღვრული. და მეორე, ანუ ძირითადი მზადება ზიარებისას ეს არის სულიერი მზადება. მაგრამ ამას თანახლოს ერთგვარი ხორციელი წინაピრობაც ანუ ხორცილის იწმიდის წინაピრობაც რაიგულის ხორცილის იწმიდეში და სიsubprocessში თუმცა ჩვენ ვიცით რომ ეს არ წარმოადგენს ერთერთ უმთავრეს წინაピრობას აი მაგალითად ტიმოთე ალექსანდრიელთან არის მინიშნება იმაზე თქვათ აი როდის არ შეიძლება რომ თქვათ ადამინეზია რო სიქერთი წერია რომ აი თქვათ ხალი ემზადება ზიარებისთვის და დადათა წესი დაეწყო აი შეიძლება თუ არა რეზიაროს სტიმოთე ალექსანდრიამ ამბობს, რომ ჯობესია თავი შეიკავოს სანამ განწმინება ბოლომდე და მე რეზიაროს, მაგრამ თუ ის ასეკდელოს არის ხელზია, ან მისიცოცხლის რაიმეს საფრთხე მოក្រება. ამ შემთხვევაში ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე მას უნდა მიესწეს ზიარება, ანუ ეს არ დაწარმოადგენს იმ დროს დაბრკოლებას. და მეორეა ის საუბარია ცოლკრუ თანაცხოვრებას. იქა სტიმოთე ალექსანდრიელი ამბობს ესეთ რამეს, რომ ოდესაც ადამიანები ემზადება ზიარებისათვის ცინაღამის 14 მარმარმას ჯობია რომ თავი შეეკავოს ხორციელი თანაცხოვრებისაგან. აი ეს ერთი მეთითებიც არის. თუმცა აი ამასთან დაკავშირებით ხალხს გამახსენდა ანასტასია სინિયერის ესთეტი გამურჩეული ეკლესიის мама ამბობს რომ რა თქმა უნდა 14 მარმარმა თანაცხოვრებისაგან უშუალო ზიარების ცინაღამის თავი უნდა შეეკავოს. მაგრამ თუ მოხდა ისე თქვა თქማሪ წასული ყო შორგზაზე და დაბრუნდა სახლში რომ შესაძლოა ერთმანეთი ხანი არ ունახიათ და მონატრებამ განაპირობა ის, რომ თავი ვერ შეიკავეს. ამ შემთხვევაში ეს ეკონომית დაშშვეებია როეზიაროს. ანუ აი რის გამო მედა რო ხორციელი ესე თქვა თ სიწმინდეს, არი წინა პირობა, მაგრამ არა ისეთი კატეგორიული, როგორც სხვა სულიერი მზადება, გასნობიერება. მაგრამ რა შეიძლება ახლა თვითონ აა თქვა ღემანდელ პრაქტიკაში რა სირთულებსაც ვაწყდებით უფრო ამაზე მიდა ეს განსხვავებულობები აბნევს ძალიან შე ადამიანს აი ღემანდელ პრაქტიკაში რა ასე თქვა წინაღობას ვაწყდებით ახლა ჩვენ და ხშირად მრევლი არის ხოლმე დაბრკოლებული ხა არის რა შეიძლება ახსენება შემთანაბარებს და მისთვის მისაღთი ნახუნდება რა აზერში ჩადის და იქ ყვდელი აბრკოლებს და რა ზიარებს ანუ ეს ეუბნება რომ ვინ არი მისი მოცხვარი ახსარებაც რო ჩააბარა და ასე შემოღრა მაინც აბრკოლებს და რა არის მოდი აი თქვა ჯერ მისებსები ჩამოვთვალოთ რა სუკნიან დაბრკოლებათ ხუდლები აი ეუბნებიან და ისარი თუ არის შენ საღამოს ળોცოსს ზიარების ძინა ળોცვი ბოლომდე წაიკითხე თუ არ წაიკითხე აი ახსარება რამდენი ხნით ადრე თქვი და მე საერთოდ რა ვიცი ახლა შენ რanilide მომემზადდიან რა გააკეთე და ან ყველა ზულხეში ხოლმე რაც სმენია რო სადაც ჩაბარი ახსარება წადი და იქ ეზიარი ანჟოქიდა და სამწუხაროდ რომ შემოngModelma თავისი პირადის იურსე შეכנס სტაზარში და 25 აგვისტოს მრევლი არ გააקורოს ზიარებას რაც მე ფიქრობ ეს სერიოზული დანაშაულია და ასეთიქმედება არ არის სწორი სხვა და და უნდა გახსოვდეს რომ ეს ეკლესიები რომელიც ეპარქიაში მდებარობს წירავენ ა იმ უდელთავრის სომაფორის ქუეშ და ვალდებული არიან რომ საერთოდ ეს მიიყვნენ რა თქმა უნდა ამიტომ მრევლი რომელიც მოდის ეკლესიაში მიჩემება მრევლს რომ ჩემი მრევლია და ის ჩემი მრევლი არის ცოტა ეს ცდება რაც ახლა ვთქვი ზოგადად მრევლი არის ეკლესიის და უშალოთ ინეპარქიის ქურშმყופי აი ძალიან კარგი თემა შეეხე მამობሉት შევეცალკე საუბრის თემა იყო ეს მრევლისა და მოძრის ურთიერთობა და შეიძლება მეც რაღაც აღწერები საიდუმლოზე საერთოდ ezhi sheyloba igve suliari mozguris es instituti saidan modi s ra funktsia kesria kam perveli mokrad rats unde itkuas es tori ganzaszgvreba ro eklesia shemtsqems tavari suliari ari episkoposi თავის დროზე ვიდრე მეოთხე საუკუნეში ბებეთქოს ხუდელებს აღსერების მიღების უფლება არ კონდათ. ამას პრეროგატივა ჰქონდა ეპისკოპოსს. და დღემდე ეს ავტომატურად ეს არის ეპისკოპოსის პრეროგატივა. უკვე როდესაც მრევლი მომრაულ და ეპისკოპოსი თავის საქმიანity დაიტიურთა და უკვე ესეთი ხშირი ეპისკოპოსთან ურთიერთობა აღარ იყო მოსახერხებელი მრევლისთვის. უკვე ასე თქვა გამორჩეულngModelებს რომდესაც სათანადო სტაჟი ჰქონდა უძლოების სულიერი გამოსტილება შეտնა უკვე ეპისკოპოსი თავისი მეტაყორეობით გარკვეულ უძლებს აძლევდა იმის უნობას, რომ მას შეიძლებაებინა ახსარება და განესაზღვრა თქო ეპიტემია იყო დასადები ეპიტემია დაエდო თუ араდა ზიარებაზე დაბრკოლება არ შექმნე რევლისათვის და ამის ისე იქით იმ სულიერ მოძღვარეიი უფლებები რა თქმა უნდა არ გააჩნდა ეპიდემიის დაბადებაშიც კი გაჩნდა რა სიმძიმის სოდაზე იყო საუბარი. რაღაც სუბოკი ხასიათი სოდაზე შეიძლება თითონ მეცსა შეენდობა, მაგრამ თუ ახ რაღაცა მძიმე ხასიათი სოდაზე იყო, მაინც ისი ეპისკოპოს მიმართავდა უღდელი და ის იღებდა გადაწყვეტილებას, თქო, რა ეპიდემია დაედო რა ხანძლებობით ან ზიარების უფლება როდის მეცსა და შეენდობა და ასე შემდეგ. ეს ჩვენ ახ თევანდელ პიროვნებებშიც გვაქვს გამოკვეთილი გარკვეული შემთხვევები, ოდესაც удели, ахсарбазе мосту од адамян, შეიძლება акзавндес вдълтаворта. саболоо пасухыствус да шемдобислоцвс асаки. ес ари залян джансагита стори мидгба мамао саертот, ро ту гансакутрбули рама ари. ту гансакутрбули рама, ратко повол джерзес ес ети рама ари шеле, мадрам ес удлискридан ри залян стори дамокидеулебе ехла. ту ман ахсарбаше ес ети ети рама гитхра, залян дзимец родва. разес, ткват а епидемино ганисазгрус, ици, мадрам шенс компетенция сагематеба, рогу епидемия гансазгро миствус. randomniyani. An shemtkhovashi sasurvelia ro udemtavars mimartos. Ari eseti praktika ro an titones samkhselebeli ugdeli mimartos episkopos pirovnebis dasakhelibis gareshe da titon ubrod problemas eubneba rasdan ari sakme da shele episkopos mutkhraso esedese mo ikhetsi. An sheleba es pirovneba gaushvas pirdapi episkoposdan. Kha piradi memkonda praktikashi eseti shemtkhvaro eti pirovneba movida romots sakomatisitim simi khasiatis tsodovi moinania, nu tsarshushi chadineli. агро მე ასეთქოთ გავуშვე епископосთა. და епископоსმა მოისმინა, შენდობა მისცა, მაგრამ გამოуშვა შემთხვთა და თქვა, რომ ის მან განსაზღვროს რეპიდემია დაგოთ. სამ შემთხვევაში ყურადღება თავის უფალივა, რომ ეს ეპიდემია განსაზღვროთ. მე მითხა ჩვენს პირველად საიხს მიუტრიალდე, აი ზიარები სიხshire და ასე შემდეგ. პირველი რაც შეიძლება ზიარები სიხshireს. ანუ რა სიხshireს შეიძლება მოწმინი ადამიანები ზიაროს. მე მახსოვს, რომ ეკლესიაში ვდავიწყა სიარული აი 90-იანების ბოლოს, 2000-ის დასაწყისში. აი ისაკმო ჯერ კიდევ ესეთი ტენდენცია იყო ჩვენს ეკლესიაში, რომ რელს ხშირად არ აზერებდნენ მუდლები. შეიძლება ეზიარებინა წელიწადში 4-ჯერ, 5-ჯერ. მაგრამ არა ისე რო ყოველ ყვია, ესეთი რამე ასეთქო, აი როგორც ასეთქო, ითულებოდა სერიოზულ დანაშაულს. мало что с меня, вот этот вот модельс, и тква дауш, у кого студенты выvarphiс именно, затоar шелеба, რომ რეული ყოველквиრა ეზიაროს, મતქვა რომ არ შეიძლება გაубраلودეს, საიდმულო. Реально, что ткват, это ипо мати фантазии, ас это тква цармонакни, твым сговси мититебан, сговси განსაზღვრება, армигошна пирикит сапринципи, рок, чен чанацере канонов, чай, магилитат тролისкребис 90 каноში цერია, ро, сасул рупери ан чорობრივი християни адамენი морцмони, რომлис ყолгуари мизес гареше. სამი კვირა დღეს ედიზე დარეზიარება უკვე ამის გამო ეპიდემიადებოდა მას. ეპიდემი რატომ ედებოდა? რასე იგი ის ყო რაღაც გულგრილობა შე დადანაშაულებული, ესე იგი ის ქრისტიანობის შე მიმართი ჩვენ გულგრილობას. საერთოდ უნდა ითქვას მამაო რომ აე უძველესი საეკლესიო წყაროების ის ისტორიის წყაროები, კანონები პირდაპირ მიუთითებენ ხშირ ზიარებას. ისო რეალუ ყოველ კვირა უნდა ზიარებულიყო, ეს იყო როგორც ალფა და ომეგა. აი ორჯერ 2 4 ესე რომ ვთქვა, ეს არასდროს არ ყოფილა არავის მე რაცალული. упро მეティц, ай საიდან ვიცით რომ ხშირად ეзирებოდა მრევლი. ეხლა მაგალითი არის სანამ ხშირ ზიარებაზე გადავალ, მე მინდა კიდერ წინა პირობაზე ვისაუბრო. აა დაბколება რატო ხდებოდა ай ჩვენს პერიოდში, თქო, რომ აი ხშირად არ უნდა ზიარებულიყო მრევლი. ერთი ის რომ, თქო, თქოს გაუბრალოვდება ეს. ეს რა თქმა უნდა ლოგიკური ეკნე გამონდინარი რომ უდლები სულцоდა კვირის ერთ ხელ ვეზიარებით და ზოგადად კვირის განმავლობაში რამდენი ცირვას მოგვიწევს ყოველ ცირვას უნდა ვეზიაროთ. არისngModelები, რომლის მორიგეობით ერთი კვირის განმავლობაში ყოველ დღე წირავს. თუ აგა უბრალოებაზე მიდგას, მეngModelის ისეთები ადამიანია, როგორც ერის ადამიანები, ხო, თავისი ბუნებით. ანუ რითვარ დაზღोली რომngModelის თვალშიც არ გაუბრალოვდეს ზიარება. ანუ რა რით განვასხვავებთngModelის ერის ადამიანისაგან ამ კონკრეტულ სიტუაციაში. ამის ლოგიკას მოკლებულია. მეორეს თუ ეს არის მიზეზი, რომ არ შეიძლება ხშირად ეზიაროს, მაშინ ხშირად არ შეიძლება დაზერში წიაროთ. ყოველდღე არ შეიძლება ვილოცოთ, იმიტომაც أشება მივეჩიოთ, გაუბრალოვდეს და ანუ მაშინ გამოდის, რომ ყოველდღე არ შეიძლება ადამიანი იყოს ქრისტიანი, რომ ასე ვთქვათ მოწიწება არ დაკარგო. ამიტომ ეს, რა თქმა უნდა, ძალიან არ მყარი და უსაფუძვლო მიზეზი არ ის გამოდის, რომ ადამიანი დავრკოლო. მე ამის მიზეზსაც მიმაჩნია ერთი არასწორი პრაქტიკა, რაც ასე ვე ზიერების წინაპირობად გახდა. ეს არის ყოველის ზიერების წინ ახსერების მიხედვით. იყო ტიტქოს აღსარება გახდა უკვე ბილეთი ზიარებისათვის. ეს ძალიან არასწორი წარმოქმნა და არასწორი მინდობმა. ძალიან ხშირად, როდესაც ეს აქვს გასაკეთებელი ფორმალური აქტიო, სწორედ აღსარება. არაფერი არ აქვს სათქმელი და მაინც ფორმა შესასრულებელია. რაღაც ამა დაწეროს მაინც და ძალიან ხშირად არის რაღაც პანალურე აღსარება, პანალურე შინაარსით. კი ნამდვილად თ მომ ძალიან ისეთ სერიოზულ საკითხ შეეხე, რაც მე ფიქრობ, რომ ძალიან სერიოზულ ყურადღება მისაქცევია. ანუ შეიძლება ეთქოს აღსარების პროფანაციასთან გვაქვს საქმე. ხო, იზოლებული არის, ხო, რაღაცა მოგიტანოს, სალაპარაკო და რეალურად ეს არ არის სინანულით ნათქვამი და არის რაღაც ღირმიშეული გაანალიზება, რაღაცა გადაストომისა. მაგრამ მე და არის ის, რომ ფორმალურად რაც ახსარებების რაც ლოცვანში წერია. ხო, შეწოდებები, იქიდან, ну, რაღაცა ამოწერა მაინც და რაღაცა რაღაცას შესახება საუბრობს. კი, ნამდვილად მომიტოთ, თვითონ ახსარების საიდუმლოს მოკლედ რომ შევეხოთ. ახსარება რა ეს ეწოდება, აი, ვერზულში ამას ეძოტა ექსომოლოგიტარიონ, აი, როგორაა შეიძლება ქართულად თარგმნოთ, აი აღმოდ ხმა რაღაც ისა რაც გულზენც იმედ გააცევს. ანუ რაც შეიძლება თვითონ ტირეკ ტანჯავს და გინდა რომ ეს რაღაც ამოიგლიჯო და აი ასე ვთქვათ ამოაფრქვიო. რეალურად ანუ როცა გუდელი ადამიანს ეუნება რომ ყველა ვარიანტი შეხლა რაღაცა მითხარი რომ გაზიარო. ადამიანი არის რომ ესე წერში თოლებს აცეცებს რაღაცა და ფანტაზიორობს ახლა რაღაც უნდა გამოიგონოს, შეიძლება საერთოდ არ არსებული ცოდვა რომ როგორმე ბილეთი მიიღოს ასე ვთქვათ ზიარებისათვის. ეს რა თქმა უნდა არის გაუბრალოება თინო ზიარების საიდუმლოსთან მიმართებით და აღსარების საიდუმლოს ასე თქვა მიმართებით აღსარება უპირველეს ყოვლისა ეს ჩვენ ხოლმე არის ვდლებს ახასია თებ ეხლა აი ეს მინდა ამაზეც მოკლედ გამომახლოო ჩვენი ყოველდღეობა მამა რომ ვდლები ხშიরাত აბარებენ და აძალებენ ადამიანს აღსარების თქმას აშენდი ხანი არი გთქვიათ ეხლა მოდი უნდა მithran რაღაც საქმე რუსია ეხლა არის აქ მოძغرული მიდგომა შენ თუ ამჩნევ ადამიანს რაცა სირთულის ქეშარი და ერიდება შენთან მოსვლა და შენ პიროვნულად იცი რომ ერიდება, შენ შეიძლება ხო მოძغرული სიმძნე გამოავლინო და შენ თვითონ გამოხატო ინიციატივა რომ მოდი დავილაპარაკოთ. მაგრამ ჩeolobri ადამიანისათვის ახსნების თქმის ძალება არ არის სწორი. იმテ ახსნებად არ შეიძლება. შენ თუ ძალით მოიყვანე და პროკურორივით კითხები დაუსვი, რადგანც მამდა გიპასუხოს. ეს არი დაკითხვის პროცესი და არა აღსარება. აღსარება არის ის პროცესი, რაც თვითონ რეალურად ადამიანს აწუხებს და თulis რომ ამისაგან უნდა განთავისუფლდეს და უნდა გამოასწროს თავისი ცხოვრება. და რა ესეთი სახალისო აღსარებებიც არის განსაკუთრებით ა ბავშები. ადრე როქენი ისე ისქენი ახლაც. ვიგასაგებია. ესdoctype-საკითხებს ვერ იხსენებს არაფერი. ახლა თან მითუმეტეს მითუმეტეს შესაძსაც პატარა ბავშვსია ლაპარაკი ძალიან რთული არის მოთხოვო ყოველგვრას ახსარება შეიძლება პედაგოგიური თვალსაზრისით ბავშვებს მიუ თვითო მაგრამ ჯერ ერთიმ ძიმეცოდვაში ბავშვები არ არიან და თან ახლა ეს თუმცა მე ისე შეშროებარო ფორმალობად იქცეს. კი, ახლა ერთადერთი ხოლმე ჩვენთან ბავშვები რომ მოყავთ, მე ხოლმე ეს რამეს ვეუბნები რომ შეგიძლიათ წელიწადში 2-ჯერ, 3-ჯერ მოიყვანოთ, რომ მიეჩვიოს გზელთან ურთიერთობას, თორ რა არის ის რომ რეალურად მას ახსარებო აქვს. აი მაგალითად, ხა ხან ამას შევიხეთ, აი ასაგზაც მინდა ყურადღება გავამახვილო, რა ასაგზემუდა თქოს ადამიანმა ახსარება, აი რა გვაგვამებდა. აი ამას ეخبათ ტიმოთე ალექსანდრიელი თავის მე-16 კანონში და კიდევ იყო ერთი ესეთი ეკლესიის საეკლესიო მოღვაწე ეპისკოპოსი იოასაფ ეფესელი ეფესოს ეპისკოპოსი მე-15 საუკუნეში ის ამბობს რომ გაჩნება ბავშვის სიმწifes. არის ბავშვი რომელიც უკვე 10 წლიდან არის გააზრებული ჩამოყალიბებული, არის ცოტა გვიანი. ყველა შემთხვევის საშუალო წელს ადგენენ 12-13 წელი, როცა უკვე შეიძლება მან გააზრებული აღსარება ის თმა მოეთხოვოს ბავშვს. manam dies vins aris uk'i individualuri midgomis sakit'i da es khoshele ai da ratsa eganavt kiro shele ubrovat mich'ueva sro khondes adgile ro gveltan ortiertebas mich'uors da ara is rom saq'iroebs ziyarebis atvis bavshi axsaribas es es eti damokidebuloba nabildvat ar goks da mehkhla rats sheehekhba kidev ziyarebis zinapiroebs mo gardamaxsadeb isa rom რა თქმა უნდა ყოველი ზიარების წინ ანუ ვის თქმამი და ახსარების თქმარი არის უსავალდებულო. რა ინტერვალებით უნდა თქვას ადამიანმა машин ახსარება და თქვათი ერთი ახსარების მერე რამდენჯერ შეიძლება ეზიაროს. მსგავსი განსაზღვრება, ასე თქვათ გრაფიკი ჩვენ არც აღარ გვქდა დადგენილი. ზეცეთ საეკლისო კანონში ჩვენ მსგავს გრაფიკს ვერ ნახავთ და არც ისე ცნობილ მომეს ეს გრაფიკი არ აქვს დადგენილი. ема говорят, этот эти снобили гуандели периода саиклишеума, а никодимос тацмидели, самот ганцзалули пировнеба иго, атонзе могацлеуда, у нас бэври нашромебяокс маччорис жулис канонис ганмартеба да аокс эти эсети саинтересо цыгни ахсареби шесахэб. да их сауброс аям уртьертобазе глისა да сулиэришвелис да аям интервалэбзе. ис амбос, ром зогадат раткмаунда сулу руахсаребот ипос адамэни арастори. რომ ინტერვალს განსაზღვრავს თავისი პირად სულიერ მოზღვართან ურთიერთობის შედეგად, გაჩნია რაციონებში რა ვნება აქვს, შეიძლება რაღაცა ვნებაშია და უნდა განთავისუფლდეს ნებისგან და ის ამბობს, რომ მაგალითადო დიდი მარხვის წინო, მაინცო ერთი გენერალური ახსენოთ თქოს, წელიწადში ერთხელ მაინც. ყოველ შემთხვევაში რა თქმა უნდა, წელიწადში ერთხელ და ახლა რო თქვა სადმე ახსარებ, ვერ ვიტყვით, ეს არის ნორმა და კარგი, მაგრამ ის ამბობს, რომ მანამდე თქვა, მაზიარება უნდა ეკრძალოს და ზოგადად საბერძნეთში არის ესეთი პრაქტიკა. ზიაერება ზemisul ადამიანს არ აპრკოლებენ თუნდაც მე არ ვიცნობდე ვინ არის პირდაპირ არის მითითება რომ აზიარე არ დააპრკოლო და არ შეერცნო ადამიანებში და თუ შენ რამე შეეჭიგებარება მეレ დაતોვე და მეレ გაესაუბრე თუ ის გასაცნობიერებელია რამეში გააცნობიერე ან თუ მას რამე სათქმელი აქვს მეレ გეთყვის ერთადერთი როცა შემო გუდელმა პირდაპირ ზიაერება შეوزღუდოს მოწმუნი ადამიანს ეს არის შემთხვევა როცა თავისინებით ახსელებაში ამოს ისეთ ძიმეთ სოდოს და სუნჯობესია რომ ჯერ ეპიტემია იტვირთოს განიწმინდეს ინანულით და მეરે მოვიდეს ზიარებაზე. სხვა შემთხვევაში იმის გამო რომ სხვისი მრევლია, საღამოს ლოცვას დაესრო თუ არ დაესრო შევა მას საპატეო მიზეზე აქვს საღამოს ლოცვას ვერ დაესრო. ან ზიარების ლოცვები ბოლომდე წაიგითხო თუ ვერ წაიგითხე ზიარების ლოცვები შეხო ხო დღესაც გვაქვს იმ ხალალ მოშូលობის მიმართო შემის ტეკოსნობის პერიოდი ზიარება არმინდო იმის გამო რომ ამ ხალალ მოშូលება და წამეკითხა. აი რუსულ ეკლესიაში дальше счентан 12 лоцоарис زيяრების წინ русул еклесиеაში русул лоцванებში არის 7 შეიძლება берцамтан კიდევ უფრო განსხვავებული არის в холшем შემთხვევაში а вот в куираши ро ორჯერე زيяრება ადამიან्याने სამჯერე زيяრება შეიძლება ам лоцების საქმე მესმის რაღაც დამაფკოლებელიც კი იყოს თლიანად ამ ლოცვისაკითხო რა თქმა უნდა მომავე ჯერ თვითონ გავითვალისწინოთ რომ ეს ლოცვა ეხლა რაც ჩვენს ქართულ რედაქციაშია ხო ეს მოციქულობა 12 და კიდე იგი დამატევ ჯმანობი 9 გალობა წინ მეਰੇ ბოლოს კიდე წამსი ეს ძროთა გამავლობაში იქნებოდა წმინდა მამათა მიერ ჩვენ ვერ ვიტყვით რომ მოციქულები ან მოციქადროინდელი ქრისტიანები ამ ხელალ ლოცვებს კითხულობდნენ ეს ძროთა გამავლობაში შე익ნა და თან ეს სხვადასხვა მამების მიერ დაწერილი ლოცვებია ზოგი ბასილი დიდის ოკროპილი ისიქ დამასკელიც ხო და ასევე კიდე სხვადასხვა ამების და აкна გამბინარის ბასილი დიდმა რაც დაწერა მხოლოდ იმას ეკითხობდნენ ზიარების წინ რაც ოკროპილმა დაწერა მხოლოდ იმას ეკითხობდნენ მისიმრეული ასე თქვა და იმე ეკლესიაში ზიარების წინ ეს დაბროდა აიდან გამიხელა 2000 წელი არასდროს არ არის არასდროს მაგრამ აი ესეთ აუცრებელ წინაピრობა და აქ შედა ზოგი შეიძლება მოაწყო ადამიანს კონიორ დაღлили მიდი სამსახურის მერე ან გადატრირთული კვირა ხონდა და აი თვალები ეხუჭება და გონია ბოლომდე უნდა წაიgitkhos <muchos> რო ეს ზიაროს. რა თქმა უნდა ესეთი თვითგვემა ლოცვის შედეგად ეს არის სიმახინჯე სულიერი და ესეთ გომარეობამდე ადამიანის მიყვანა არ შეიძლება. ამიტომ ღodeal მაქს უნდა გაარკვიოს რომ ეს ზიარების თავიდან ბოლომდე წაკითხვან ვერ წაკითხვა არ არის აუცილებელი. ეს ლოცოს იმდენი რასაც გაიაზრებს ადამიანს ამdessაც შეძლებს. ეს ამ მნიშვნელოვანი ლოცვის დროს და არა რაოდენობა, რომ ბუკვალურად აისაიდან რომელი კუთხიდან რომელი კუთხემდე წაიიქცა ადამიანო. რეალურად, ოდესც ადამიანი იმის მაგივრად რომ ფიქრობდეს ლოცვის შინაარსზე და სიღრმეზე, ოდესაც თેલી მისია აღრე გადატანილია იმის ფიქრს, ოდეს დამთავრდება ეს ლოცვა, უკვე აღწასკარგავს ესეთი ჩართულობა. ხო, რა თქმა უნდა, ეს არ არის ლოცვა. არა და ლოცვა ხომ არ არის წაკითხვა ციგნის მართ დასპირდა პირდაპირი გაგები ლოცვა არის ურთიერთობა ღმერთთან და როცა შენ თავში არანერი შენarsi არ შეგდის და დაიდანჯები ეს ფაქტობრივად არის ლოცვის დამახინჯება და სულიერი ზიანი უბრადგება ადამიანს ამით ვიდრე რა იმესარგებელის მიღება ხდება ესეძრო ესეთი ლოცვა არა ეს არ უნდა აღვირიოს გონების გაფანტოსთან თქვა ხანდახან ას ადამიანის ლოცვაზე ნუ და გაეფანტება გონება. ა კონცენტრირებული ლოცო ეს კიდე ცალკე ღვაწლია, რასაც მიღწევა უნდა. რა თქმა უნდა, ამავდროულად არ არისო გონება გაგეფანტა. აქ საუბრესა და ღრილი ხარ და ფიზიკურად ძალები არ მოგდევს იმისათვის, რომ გონებრივად წაიgitხო ლოცო. გეძინება, ან აბსურდულად გათიშული ხარ ადამიანი. რა თქმა უნდა, ეს აუცნობოს არ წარმოადგენს. და კიდევ ერთ წინაპირობაზე მედა ვის აღ ზიარების, არასწორ წინაპირობაზე ასე ხჭალებში აა არის შემთხვევები და დღემდე არის პრაქტიკაში, როცა ადამიანები ზიარებისათვის ემზადება, რომ წინასარა მარხულებენ სოგი ერთი სასულირო პირები. აი 3 დღით წინასარა მარხულებს. ესეც თქვა თქმოდა ძალიანის გამოგონილი პრაქტიკა, შეიძლება ჩვენ ჟულიუს კანოში ყოა განსაზღული დღები, როდესაც მარხვის დღეები, წმარხვის დღეები. ცირითად უძოლესი მარხვის არის დიდი მარხვა, წმინდა 20, რაც მოციქულთა დროიდან იღებს სათავეს და ასევე მეორე, რაც ასევე მოციქულთა დროიდან იღებს სათავეს, 4-შიოთ პარასკევის მარხვა. და მე რა მას დაემატა ის წლების სხვა ხამისული მარხვე ხო პეტრე პავლოვის, მარიამობის და შოპის. ამ დღეების გარდა, გარდიმერტ ღიანის მარხვე ისე თქვა, ნათლისცემლის თავის კვეთილის დღე, თქუათ ნათლისღების წინად დღე და ასე შემდეგ, სხვა დღეებში მარხვა მოrzმუნეს არ მოეთხოვებ. და როცა მოrzმუნი ადამიანი, ქრისტიანი ადამიანი ამ მარხვებს იცავს, რაც არის სტანდარტულად დადგენილი ხო კანონებით, მას ზიერების წინამე განსაკუთრებული მარხვე არ მოეთხოვებ. პირ იქ ეს არის ჯូលის დარღევაც იუტო პირდაპირ გვეციარიო შაბათ კვირის მარხვა არ შეიძლება ეს არის adressasstavulo ღები მარხვა არის გლოვა და რას გლოვობ როცა ყველა ქრისტიანი ამას ღესასწაულობს და ყველაზე მეტად არაპრაქტიკულიც არის აი ჩვენ თუ ვიტყოთ რომ მოწმენე ყოველ კვირა უნდა ეზიაროს და უნდა ეზიაროს კიდეც ხშირად თუ ჩვენ ყოველ დღე ზიარების წინ ამ სამდიხან მარხვებს დაუწესეთ გამოდის რომ თეორითავში ცხრობა მარხვაში უნდა გაატაროს ადამიანი და ეს აბსოლუტურად არაპრაქტიკულია და ანომალიამდე მიყვანს ადამიანს გარდა იმ შემთხვევისა თუ ადამიანი დიდი ხანი არ ზიარებულა აქვს რაღაცაც შეუდები მოი ახს თქვა ახსარებაში და შეიძლება ეპიდემიის სახით რახან დიდი დრო არ ზიარებული. შეიძლება ეპისკოპოსს მngModel-მა მარხვა და უწესოს შეიძლება გადაბმულად ერთკვირიანი და ასე აზიეროს პირველად. დიდი ინტერვალის მერე. ანუ ჩვეულებრივ შემთხვევაში, თქمودა ზიარების წინ მარხვის დაწესება ეს არის აномаליה და ამისი გაკეთება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. თქمودა შესაძლოაც მრევლი რეგულარულად იცავს ოქროს შაბათს და პარასკევს ხშირად ეზიარება მას და ამატებითი მარხვის არა რა თქმა უნდა ესაა სადარწერია და ესეთი მოთხოვნა არც ადარი განსაზღვრული და ის რომ მოწმუნია დავინი ხშირად ეზიარებოდა იმე გამორჩე ამაზეც მინდოდა ყურადღება გამახვილებინა საიდანაც აი ჩვენ გვაქვს პირის შეწირულის ლიტურგიები ჩვენ ვიცითო დიდ მარხვაში გარდა შაბათ კვირისა შოა კვირის დღეებში ასე თქვა სრულ ლიტურგია არ დება მაგრამ მოწმუნებს ზიარებს საშუალება ეძლევა რატო აი ძალიან კარგათა განმარტებوري. აი რა საჭირო იყო. კაი გასაგებია რომ რაღაცა მიზეზებით შუა კვირაში შეიძლება ასე თქვა წირვის ჩატარება გარდა შაბათ კვირისა. შაბათ კვირა შეọtარდება და ხო აქ საშობა მოrzგუნესო შაბათсан კვირას ეზიაროს დიდმარხوئში. აქ პირდაპირ წერია ესე იგი თქვა ესე იგი განმარტება იმის გამო რომ რახან მარხო ეს არის განსაკუთრებული სულიერი ღვაწლის პერიოდი. და კვირიდან კვირამდე მორწმუნე ადამიანები უნოਗੇშოთ არ იყოს, ანუ უნოਗੇშობა თითლებოდა. ამიტომ საშუალოდ კიდე ორჯერ ზიარებს საშუალება ეძლევა დიდმარხოში, გარდა შაბათკვირის. ესე იგი, რო ავიღოთ ადრეული ქრისტიანები დიდმარხვის პერიოდში, სამჯერ, ოთხჯერ ეziარებოდნენ კვირის განმავლობაში. არათუ ისე რომ ყოველ კვირას მხოლოდ რიგ უნდა ზიარებადი იყო, ასე ვთქვათ, მორწმუნე ადამიანი. ამიტომ exists თქმამდე საბოლოო ჯამში რომ ესეთქვა ესეთი ხელოვნური ბარიერების წამოწევა და დადგენა ზიარების საკითხის, მოწმუნე მრევლის საკითხის არის აბსოლუტურად ასე ვთქვათ მიუღებელი და არანერეთ არ იმოდის წoreვაში არ სკანდინავურ დადგენილებებთან და არც უძველეს კლასიკოს საეკლესიო მამათა სწავლებასთან. ზიარება ეს არ არის უძრისაკუთრება. რო თქვათ, მან განსაზღვროს ვისი მრევლი არის აზიროს, ვისი არ აზიროს. ერთ რამ უნდა გესმოდეს, 20 მოწმუნე ადამიანი მოდის და სხვადასღრის მრევლი. და ამბობთ მე ახსრება ნათქვამი და მოძღვისგან მაქვს urtheva. იმის ისე კიდე ღძლის ასე თქვა პასუხისგებლობა სარაფერი აღარ წარმოადგენს. მე როცა მქონია ამასთან ამაზე საუბარი სტუდენტებთან, ახსოვთლებთან, უთქვიათ რომ აი გულწრფელად, რომ მძელი ვარ და იქნება და უღირსათ მოდის ადამიანი, მე მეrawValueნა რომ ესეთი ვაჟია რომ არასوري წარმოდგენა გვაქვს ჩვენ ამაზე. შვენთუე ხلاص შეგნებული არა ეკლესიური ადამიანს ვაზიარებთ ვიცით რომ არ ეკლესიურია ეკლესის მაგინებოს ძგებითა ვაზიარებთ იქ რა თქმა უნდა შენი პასხვის გებლოების საკითხი დგება მაგრამ როცა ადამიანი მოდის და ამბობს რომ მე ვარ ქრისტიანი და მაქვს ყურთევა ზიარებაზე იქ უთლის პასხვის გებლოების საქმე უკვე ჩერდება და არაფერს აღარ წარმოადგენს მან და თავისუფლად გასცეს ზიარება და რაღაცა გამომგონიელი მოტივებით არ შეიძლება რომ მოწუნი ადამინი დავრკოლოს იმის გამო რომ არიცი ის რამდენი ხნით ადრე თქვა ხსარება იუის გამო რუს ხია აძის მრევლია ან დაესრო თუ არა საღამოს ლოსშას ან ზიერების ლოსშები წაიიქითხა თუ არა და ასე შემდეგ. ისე რომ ეს შეიძლება რაღაც ამის აღიქواس ისეც რომ იმ მოძღვის გარკვეული პოტენციალობა, ვისგანაც მოვიდა მრევლი ამ დაძარში საზდიარებლად. როდესაც როგორც აქურთხებით მოძი შეიძლება მაინც არაზიარებ. ეს რა თქმა უნდა ეს კიდე ცალკე ეთიკური საკითხი არაცმური დამოკიდებულება про всякишენი მგვდელს უდለት არ აღიარები ფაქტიურად. ეს ამოდის, რომ ადამიანი ამბობს, რომ იმას აღსერვა ჩაობას ареנדობი, ვინც მოვიდა და გეუბნება, რომ ქურთხევა მოაქვს. ხო, ან იმის ქურთხევას არ მიეჩნი. ანუ ეს ცოტა ისეთი უხერხული სიტუაციას ქმნის, ნორბელად რა თქვა, უხერხული სიტუაციას ქმნის, თქაც კი გარდა იმისა, რომ როგორც ეხლა ბძანე, ეს არის უბრალოდ საკუთრება ზიარება. არამედ ეს არის ზოგადად ეკლესიის საქმე, ეს არის ხალხი, ვინც მოდის არის. ეკლესიის მრევლი და უქმლის მსახურებაც არის ზოგადად აი მე პარქის, უდელთაურის ქურთხević შესრულებული მსახურებ. რა თქმა უნდა, მომო აი ეს უნდა განისაძროს, რომ აი ესეთი მოტივების გამოგონება არის აბსურდულად უსაფუძვლო და რაც თავარია, რომ უდელს უნდა გასმოდეს უშენხარ ქრისტეს მსახური. და შენ დადგენილი ხარ არა იმისათვის, რომ შენ რაღაცა იყფросო, ასე ვთქვა, ამ შენის სტატუსით და აი ამით თვითონ შევითავ მაღლა დააყენო ვიღაცას ეს არა სწორი დამოკიდებულება, რომ შენი ხელით ადამიანები თანაზიარი გახადო იმ დიდი მجلسა, რაც ქრისტემ ყველა ადამიანისათვის თავისუფართმით გაიღო ყველა ადამიანისათვის და არა კონკრეტული სტატუსის ადამიანებისათვის. ანუ ესეთი ბარიერების დაწესება უკვე შეიძლება თქოს ქრისტეს საწინააღმდეგოქმედება. шен ღმერთმა უძlaat ამის გამო არ გამოგარჩია რომ მის საიდუმლოს დაბრკოლება შეუქმნა და ასე თქვა მორწმუნები განეყინო პირიქით ხალხი უნდა მოიზიდო ამ მადლის საზიარებლად ესაა ასე თქვა მოძღვრის მისია პასტორალური მიდგომა ასე რომ თქვა დიდი მადლობა мама ძალიან საინტერესო საუბრისთვის ჩვენ მაყურებელს შევაახსენებთ თუ დღეს ვისაუბრეთ სხვადასხვა პრაქტიკის შესახებ რაც უკავშირდება ჩვენს ეკლესიებში ციარებას და სხვადასხვა პრაქტიკა შეიძლება იყოს ოდნავ განსხვავებული ან ნიშნულოვნად განსხვავებული, ყველაფერს თავისი მიზეზი და ახსნა აქვს და არსებობს რაღაცა კარკოვული ჩარჩო, რომელთანაც უნდა ვიხემცვანელთ რომ ნაკლები იყოს შეკეთხვები და ცხადი იყოს თუ რა ნაბიჯებს გავიარეთ და შინაარსი რა არის, რასაც მივიახლებით აი ამ საიდу მოსაიმის შინაარსი რა არის ჩვენ акшерет совгада زيارების цინაпіробებს როგორ ლიтурგიასთან დაკავშირებით როგორ ჩამოყალიბდა ერთ ფორმაში ახსარება რა ადგილს იკავებს زيარებისთვის მზადების დროს ასაკი ახსარებასთან დაკავშირებით რა ასაკიდან შეიძლება ადამიანს ახსარება მოეთხოვოს мархва რომელიც ასევე ა უკავშირდება ზიარებისათვის მძადებას და ისტორიული სახე თუ თავდა პირველი პირველი ქრისტიანების საიდუმლო cerobebi და ეს ზიარება რა ფორმისაა იყო მე მით დიდი მადლობა გადაგიხადოთ мама მობძანებისათვის მინდა დაგემშვიდობოთ მომავალ შეხვედრამდე კეთილი სურვილებით კлау გიღურეთ სტუდიაში გზა გასაღართ გაკაცანდებათ